მულაპარა კება რა არის მულაპარა კება ის არის რომ იწყებ რაღაც საწყესიდან რაღაც ეტაპიდან რაღაც მეორე და ნუ თახვდები რა რაღაც ნენა მიყვები ამას ამ ყველაფერს და როდესაც ხას უშავ და წვეთ რომ არა გინდა თუ არა ეს ჩემია როგორ არის შენი როდესაც არ არის შენი არა გაქ ამისი საფუძველი არა გაქ და იქ ვიღაცის იქ უკაცრავა და ბერი იქნება თუ ერის წარმომადგენელი იქნება თუ ზოგი მივადა იქ კედიებთან პოზირებას დაიწყებს ამის გამო უმნები რომ ჩემია არ არის სწორი არა არ არის შენი და არ დაგიტმობს არასოდეს იმ მოლაპარაკების იმ ის საშუალება რაც მაქამდე ქონდა ყველაფერს ამას აფუჭებ ხასუშავ ხასუშავ და მტულად განაწყობ შენს პატრონს შეიძლება ამიტომაც გაუჩნდა ძალიან ბევრ ადამიანს ამ ქვეყანაში აი ეს კითხვა რომ სად დაიწერა